შედობის ათეთი კოებო, მამი კოებო, ბები კოებო, ბაბუ კოებო და საყვარელო ბავშვებო. ბასტი ბობო იწყებს ახალ სეზონს იმედის არხზე. ზაფხული ცელკობის თამაშის და დასვენების საუკეთესო დროა.
დარწმუნებული ვარ, კარგად დაისვენეთ ზაფხულში და ახლა სახალისო ამბებს უყვებით თქვენს მეგობრებს. Ჯობ ზაფხულს, მინდორდა ჭრელ პეპლებს. პატარა პეპელა, პატარა პეპელა. რამდენი პეპელა? პეპლები, პეპლები, პეპლები. უი! სად არის პეპელა? პეპელა.
გამართლა დიდ მარია განამართლა ზაპარია განამართლა კაგი გვირდებათ გოგონები ბიჭუნები მომხრიალე ჩიტუნები ამადაღმა მხიარულა დაქრიან აქე დაჭვი იქით მელა მხიარულის დაქანელა და ვერავის ნახავს დანიან გარბინა ზაფხულმა ცხელი მზე დაგვემშვიდობა და სულ მალე შემოთკომა თავისი ლამაზი ფერებით არემარე საავსებს.
დარწმუნებული ვარ, დღეს გვიანობამდე ითამაშებთ ეზოში, რადგან ხვალ სკოლა იწყება. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ბავშვებისათვის. სკოლა იწყება. ამ დღეს დიდი სიხარულით ხდება ბასტებობოც. ძალგადაცემებს გადავხედე და აი რა ვიპოვე. წითელი ვაშლი გაგორდა. მანამდე კი სანამ ნინო სკოლაში გაიქცაოდა, ის ბოჯომში ისვენებდა და ძალიან აინტერესებდა რა არის სკოლა. უსკინ, მე ის სკოლაში მივდივარ. არიცი ხომ რა არის სკოლა? ქენარა ფერიც არის, პატარა ხარ და სულელი. შენ დაიხარ სკოლაში? უბრამდენი ხანი. ვიცი რა, კარგია სკოლა. რაჩნია ვისთვის? ეგ როგორ? თუ კარგი კლასია და კარგი მასწავლებელი, კარგია და თუ ცუდი? კლასი რა არის? კლასი არისი? კლასი არის დიდი ოთახი, რომელშიც დგას მერხები და მერხებთან შედან ბავშვები. შეიძლება რა უნდა ქნა? ვაშლებს ჩანთაში ჩავიყრი. სხვასაც რა მოუნდეს? ეს ყველაფერი კარგი, მაგრამ ყველაფერს ჯობია სკოლაში ნაჭამი წავიდე. შეიძლება სკოლაში ჩანთაში ნაჭამი წავიყრი. და მისაც ხომა სკოლაში ხო? შენაგონია სკოლაში თოჯინებს თამაშობენ? რა დაშტენი თოჯინა სკოლა მიხმობს მალე, მაგრამ ცალკე დედოფალა მიბაჯონებს თვალებს. გუშინ ყველათ მეგობრობდი ბაირავ ნახვალე, ჩემ ბრანჯიაც უგრუმელას ვინ აღივსებს ალეს.
დავით 20 წელი. და ეს პატარა გოგონა ნინცა უკვე დედიკოა. ახლა მისი შვილი იგივე სკოლაში, იგივე ნანამასწავლებელთან მიიჩქარეს. გოგონა და ბიჭი მიდის სხვა სკოლაში. გაინტერესებთ როგორია სკოლა? სკოლა როდის იწყება, ბაღი რო იწყება მაშინ? დილით ადრე უნდა ავთქე? კი, დილით ადრე უნდა ავთქე. სკოლა ძალიან ადრე იწყება, მზესთან ერთად უნდა გაიღვიძო. სკოლა იწყება ბაღში ადრე. ბაღი სკოლაზე გვიან. ჩემი სკოლა 9 საათზე იწყება, ზოგი 10 საათზე, ზოგი კი 3:30 საათზე, ზოგი კი 8 საათზე საღამოთით. სკოლა დიდია თუ პატარა? სკოლა ჯერჯერობით უფრო დიდია, ვიდრე ბაღი. სკოლა იმხელა რომ შეიძლება დაიკეთო. სკოლა იმხელა რომ შეიძლება ორი ან ერთი ბაღი დაეტიოს. სკოლაში წასვლის წინ როგორ უნდა მოემზადოთ? დილით რომ ავდგები, ცოტა უნდა ვივარჯიშოთ, რადგან ეს აუცილებელია ჯანსაღი ცხოვრებისათვის. შემდეგ ხელფირი უნდა დავიბანოთ, შემდეგ ჩანთა ჩავალაგოთ და ვისაუზმოთ. რა უნდა ჩავიცოთ სკოლაში? გოგოებს და ბიჭებს ერთნაირებიაც ვიათ? სხვანაირადაც ვიათ. მაგრამ შეიძლება ერთნაირადაც ეცვათ. მაგალითად თეთრი პერანგი და თეთრი შავი ქვედაბოლო. ბიჭებს შავი შარვალი და თეთრი მაისური. ყველა სკოლაში სხვადასხვანაირადაც ვიათ. ჩვენ სკოლაში ფორმები გვაცვია. მე სკოლაში წასვლის წინ ტანსაცმელებს გადავაწყობ ხოლმე, ვარჩევ და მე დავიძინებ დილით უთგები და იმას ვიცმე. ჩანთაში რა უნდა ჩავალაგო? სკოლის ჩანთაში ბევრი რაღაც უნდა გედოს. რა თქმა უნდა, ის ძალიან დიდია და ძალიან მძიმე. წიგნები, რეულები, სახაზავები, ფანქრები, ყველაფერი ერთად არის მოთავსებული. მე ვფიქრობ, რომ ის ძალიან მოწესრიგებული უნდა გქონდეს. ჩემი დათუნი არ წავიყვანო სკოლაში. შუმათილება არ აღშეუშლი ხალხს. პირველი კლასიდან შეიძლება, მაგრამ მერე უკვე აღარ შეიძლება, იმიტომ რომ უფრო მკრა კაცი ხდება მასწავლებელი და უფრო ბევრ საგნებს გაძლევს, ამიტომაც სათამაშო დრო არ დაგრჩება. ჩემი მერხი სად უნდა იდგეს? მეტად ჩემს გვერდით თვის დასვავენ. შენი არ ვიცი, მაგრამ მე კლასში ყველაზე ბოლო მივედი და რომელი მერხი დამჭა თავისუფალი იმაზე დავჭექი. სკოლაში ძალიან ბევრი მეგობრები გაყოლება. შენ გვერდით ვინძის, ის შეიძლება შენ საუკეთესო მეგობარი გახდეს. ჩემს წინ ვინძის, ისა შეიძლება გახდეს, მაგრამ ხანდახან მე ჩხუბობ ხოლმე მასთან. ჩემს უკან ვინძის, იმასთან არ მომდის ჩხუბი, იმიტომ რომ სულ ერთადერთს და მეგობრობთ. ამბანს ყველას ვიცი. A b g d e v z t. აი ტია. ია? მასწავლებელი საიდან გაიგებს, ვინ არის ყველაზე კარგი მოსწავლე? მაგალითად თვით ბავშვისგან, ჭკუით. ვინ უფრო ჭკვიანია კლასში? მე მაგალითებს ეკითხება, ან რამე ისეც, რომ გამოცადოს ბავშვი. იგებს ვინ არის კლასში საუკეთესო. მასწავლებელი კიდევ იმისგან იგებს ვინ არის ტყვიანი, ვინც ხშირად იწევს ხელს და სწორად პასუხობს. კეთილი მასწავლებლები იქნებიან ეტა. თამაში ეცოდინებათ. ჩემი როცა მასწავლებელი ხანდახან გაკოთილებზე გვეთამაშება. ბურთს გვიგდებს და გვეკითხება მაგალითების პასუხებს. მასწავლებელი ასე გვეუბნება. ესე ქენითო. აიღებს ეს პატარა ესეთ ბურთს და გამოგვიღებს ხოლმე. ესეთი ბურთებია, აეწერება ქართულის იმას, ზოგს მათემატიკის და რაც ეწერება უნდა გაიმეორე, ან უნდა გასწრება სურხი. დირექტორი რას ნიშნავს?
დირექტორი ნიშნავს, რომ სკოლაში წესრიგს, ბუფეტებში საჭმელებს აწვეს, იგებს, რომ ამე ცუდი არ იყოს. კიდე ბავშვებს ნახულობს, ვინც ცუდად იქცევა, იმას დასჯის, ან სკოლიდან გააგდებს, თუ ძალიან ცუდად მოიქცევა. ზოგი დირექტორი კიდე ბებისა მასწავლებლებსაც უყურებს. რამდენი შესვენება? სკოლაში შეიძლება იყოს ორი შესვენება. იმას აქვს მნიშვნელობა, რამდენ საათიანია სკოლა. თუ ორ საათიანია, შეიძლება ორი შესვენება ქონდეს. და თუ ექვსიანია, შეიძლება ბევრი ქონდეს, იმიტომ რომ ექვსანთამდე ბავშვი ისა მეცადინებას ვერ გადლენს. გაკვეთილ ვერ დავიღალო, რა ვქნა. ავდგედავიარო აქეთ. თუ ვინმეს არ შეაწუხებ და არავის წააქცევ, რა თქმა უნდა შეიძლება. არა, ეს ისე ხუმრობით. გაკვეთილზე არ შეიძლება. შესვენებები იმისთვის არის, რომ გარეთ გახვიდე და დაისვენო. სკოლაში რომ მომშვიდეს, რა უნდა ვქნა? მოდი ჩანთაში ჩავალაგებ. ბუტერბროდ, ნამსხვარს, წყალს, ყურძენს, სვალს. ეხლა აღარ მომშვიდება. ალბათ ბალტის მასწავლებელს იქნება. დაფა რა არის? დაფა ასეთია, ოთხკუთხედი. დაფაზე მასწავლებელი რაღაცებს წერს, იმისთვის რომ გაკვეთილი უფრო კარგად გავიგოთ. ყველას, განსაკუთრებით კი პირველ კლასელებს ვულოცავ სასწავლო წლის დაწყებას. სკოლა დიდია თუ პატარა? გაკვეთილ ვერ დავიღალო, რა ვქნა? ავდგედავიარო აქეთ. მეტა ჩემს გვერდი თვის დახსვავენ. ბუბუ, ძალიან გვაგვიანება. რა ხმაი ბუბუ, სადარი? რა მოგივიდა? ბუბუ, ჩიტები მოკავ სკოლაში. ჩანდით ხელში ვითქარი, სკოლისაკენ ვიჩქარი. მიმართილებებია, რასა მოხმებია. მიმართილებებია, რასა მოხმებია. სიხარული გადაცემას ისე ვერ დავასრულებ, ბაღის ბავშვებზეც რომ არ თქვა ქები სიტყვა. ბასტიბობ ბაღში ბავშვებმა უკვე დაიწყეს თამაში. ჩვენ კი განახლებული ინტერიერით და ახალი პროგრამით დავიწყეთ მუშაობა.
ბევრი ვიხალისეთ და ახლა უნდა დაგემშვიდობოთ, რადგან ბასტებობოს ბაღისთვის ახალი ზღაპარი მაქვს მოსამზადებელი. დროებით.